Vano Merabishvilis, advokati prokuraturisgan, sasjel axsrulebis datsesebulebashi, ori tvis ganmavlobashi gaketebuli chanatserebis pirebis gadatsemas itkhos. Otar Kakhidzem ganzkhadeba prokuraturasa da sasjel axsrulebis metskhre datsesebulebashi sheitana. Ganzkhadebas khels tavat Vano Merabishvili atsers. Advokatebis ganzkhadebit isini sasamartlosats mimartaven da gamoziebis dasrulebamde sasjel axsrulebis saministrostvis pirebis tsashlis agzalvas moitkhoven. Vano Merabishvili itkhos, misi saknis, satratolok ameris, chanatses utsqvet rejimshi, ori tvis ganmavlobashi, es ari misi personaluri informatsia da amas ar ჭirdeba, aranairi gamoziebis daqeba an sasamartlos gadaqotileba, es erti. Meore, chven vtkhovt prokuraturas rom gadmoqtses chveni gamamartlebeli mtkitsebuleba, vinaidan es sakme ari politikuri devnis sakme, chven mavtkhovt sasamartlos rom Da, valo, sasjel axsrulebis saministros, gadmoqtis aseve es pirebi, rogorc gamamartlebeli mtkitsebuleba, da amave dros chven sasamartlostan vaqenebt shuamdgomlobas, rom aekrzalos sasjel axsrulebis saministros am pirebis ganadgureba. Chven gaxsot albat, rodesas pirveli sajaro ganzkhadeba gaaketa Merabishvilma, man moitkhova qvela video chanatseris gadatsema advokatebistvis da sazogadoebistvis nakhva, rats dghemde sheuzlebeli gaxda. Es ganzkhadeba tavistavshi moitsavda misakanshi damontazhebuli video chanatseris piris gadmotsemasats. Gadauchvetet rom tsalke akhlidan miceros kido sasjel axsrulebas rom gadmoguetses aghnishnul sakanshi arsebuli chanatserebi utsqvet rejimshi garkveuli periodi. Vano Merabishvilis ganzkhadebis saphuzvelze gamoziebis daqebas sakhalkho damtsvelis aparatis itkhovs. Gamoziebis autsileblobis shesakheb ganzkhadeba Uchan Anuashvilma qopil premiertan shekhvedris shemdeg gaaketa. Ombudsmenis aparatis martpsajulebis departamentis khemzvanelma Natia Katsitadzem ki tabulas eterchi gadatsema fokushi stumrobisas ganatskhada, rom pirebis ararseboba gamoziebistvis didi kharvezi ikneba. Tumtsa Katsitadze ar gamoritskhavs ombudsmenis ofis Merabishvilis sasjel axsrulebidan gaqvanis kadr Armia Zodon, Radgan Mskausi Shemtkhova, sva sakmeebtan dakavshirebitats momkhtara. Kidan gamomdinare rom am sakistxtan dakavshirebit aris zalyan ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი მაღალი ინტერესი და ბუნებრივი ამ კითხვის პასუხი უნდა გაეცეს და აქ აუცილებლად უნდა ვთქვა ისიც, რომ მიუხედავად იმისა, ის იქნება ბატონი ვანო მერაბიშვილი თუ ნებისმიერი სხვა პირი, როდესაც ესეთი საკითხები ისმის მით უმეტეს პატიმრობაში მყოფ პირებთან დაკავშირებით, აუცილებლად ძალიან სწრაფად უნდა ჩატარდეს გამოძიება და ყველა შესაძლო კითხვას თუ ვარიანტს უნდა გაეცეს პასუხი და ეჭვი არ უნდა დარჩეს ესეთ ფაქტებთან მიმართებაში. ამიტომ Da, მითუმეტეს თუკი ესეთ ვიდეო კადრები არსებობს, არ უნდა განადგურდეს. Თუკი გამოძიებას არ ექნება ეს მასალა, ეს იქნება ძალიან დიდი კითხვის ნიშანი გამოძიებასთან მიმართებაში და ეს იქნება ძალიან დიდი ხარვეზი ამ გამოძიების. Სახალხო დამცველის აპარატი სასჯელ ახსრულების სამინისტროს წერილობით ორშაბათს მიმართავს და ვიდეო პირებს გამოითხოვს. Თუმცა სანამ მერაბიშვილის ადვოკატები და სახალხო დამცველის აპარატი გამოთხოვილ ვიდეო მასალებს მიიღებენ, პირები შესაძლოა წაიშალოს. სასჯელ ახსრულების მინისტრის განცხადებით, კადრები ავტომატურ რეჟიმში 10 დღეში იშლება. ეს საკითხი არა მას, არამედ სამინისტროში არსებულ IT დეპარტამენტს ეხება და იგი მასში ჩარევას არაპირებს. არ ვიცი სავარაუდოდ არ იქნება დაშლილი ალბათ, მე არ ვიცი, არ ვაკონტროლებ ამ თემას, ისევ და ისევ გეუბნებით, ეს არის ავტომატურ რეჟიმზე დაყენებული, ამას ხავს თავისი სამსახური, ის სამსახური ამას აკეთებს, არის თემები, რომლებშიც არ არის სამინისტროს პრეროგატივა, არის დელეგირებული ქვემოთ და მე მაინც და მაინც არ ვცდილობ, რომ ამ თემებში ჩავედებ. დეპარტამენტში არსებობს IT სამსახური. Vano Merabishvilma ორშაბათს ქუთაისის საქალაქო სასამართლოში განაცხადა, რომ იგი შუაღამისას საგნიდან გაიყვანეს და სასჯელ ახსრულების დეპარტამენტში მიიყვანეს, სადაც მთავარმა პროკურორმა ოთარ ფარცხალაძემ მიხეილ სააკაშვილის საბანკო ანგარიშების დასახელება და ზურაბ ჟვანიას საქმეში თანამშრომლობა მოსთხოვა. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ციხეში პირობების გაუარესებითა და მეგობრების დაჭერით დაემუქრა. ყოფილი პრემიერის ინფორმაციას მაშინვე მოყვა განცხადებები გამოძიების დაწყების შესახებ, მათ შორის მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან, თუმცა ჯერჯერობით ამ საკითხით არც ერთი საგამოძიებო ორგანო არ დაინტერესებულა. Ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ ტელეკომპანია TV3-ის ეთერში განაცხადა, რომ პროკურატურა გიგი უგულავას მიმართ აკვეთის ღონისძიებად პატიმრობას მოითხოვს. თავად პროკურატურას კი ოფიციალურად ჯერ არ განუცხადებია, რა შუამდგომლობით წარდგება სასამართლოში. პროკურატურის გააქტიურება ეკა ბესელიამ პარლამენტის პირდაპირი დავალებით ახსნა. Ur
ormuți milioane scaplangoze da mitvise bazero de sațari la parake. Șeidzle baro șeind tau supleba misedet cu arom arame acuidgebite pe sațar mobițului. Nepismer cu anășiro de saț. Aici ui sapuzueli șeic neboda sajaro mohelis mimart. Da, brăl de băs arudgenne corupțiul danșaușe. Ista am de obis piri piri vali răsăz găhăcete vda. Tavat gădat găbote de it xoda. Cior davam că cep să cutar udanșaul obis da mere găvag zile. Ugula vas să obor. Să samartuz gădesat xotia. Răgădat xotile băs mii xem. Să gurțuici procuratura da patim rebasit xos. Aravin tavista usuple băs armisem. Să samartuz ucar nexos raunde găhăcetos. Მოგვიანებით ეკაბესელიამ საკუთარი ნათქვამი უარყო და განაცხადა, რომ ლოგიკური მსჯელობის საფუძველზე მხოლოდ ვარაუდი გამოთქვა და მისი კომენტარი არასწორად გაშუქდა. Ერთ-ერთი საინფორმაციო სააგენტოს ჰქონდა გავრცელებული ეს ინფორმაცია ეთერში შესვლამდე და ეს იყო დადებული იყო ეს ინფორმაცია, რომელიც აღმოჩნდა რომ არ იყო სწორი, ამიტომ მე ვთქვი სავარაუდოდ, თუმცა შემდეგ არაერთი კომენტარი გაკეთდა ჩემი მხრიდან და კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო, რომ რა გადაწყვეტილებას მიიღებს პროკურატურა და რა გადაწყვეტს პროკურატურის შუამდგომლობით სასამართლო, ეს არის მათი დისკრეცია და მათი გადაწყვეტილება, ჩვენ არ ვერევით სასამართლოს გადაწყვეტილებაში. ეკაბესელიას განცხადებას ნაციონალურ მოძრაობაში უპასუხეს. ზურაბ ჯაფარიძის თქმით, დამნაშავე აუცილებლად უნდა დაისაჯოს, მაგრამ ვინ არის დამნაშავე, ეს სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს და არა ქართულმა ოცნებამ. საპარლამენტო უმცირესობის წევრის თქმით, ეკაბესელიას განცხადება კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ პროკურატურის დეპოლიტიზაცია არ მომხდარა. Procuratorul de politizeba romeze cau obrobsi am aici trebuie unde lichelisul baris miti da meti araperi meore când ați scotit băimis tau baze tu rati pisu am turbau nedar genos procuratoram amatuim național mozrobis lideris vizitanul martebashi amaz când ați scotit băsii reps ara tau titon procuratora ara med când ați scotit băsii reps politicuri leadershipi este tu cat cartuli ot snebis da matchoris magali alba topit uitom să am calocos sectorii când barge boli copili premierit da mesame zogadat devnis șinarsi romelit scot წელდება ნაციონალურ მოძრაობის ლიდერების მიმართ ამ შემთხვევაში ხოლმე დუგულავა არ იგულისხმება არის არა სამართლებრივი შინაარსის მატარებელი არამედ წმინდა პოლიტიკური შინაარსის მატარებელი გიგი უგულავას წინააღმდეგ მიმდინარე სასამართლო მოსმენის ფარგლებში მას უკვე აქვს ასე ვთქვათ გამოცდილება იმისა რომ ის არ არღვევს არანაირ წეს სამართლებრივი საფუძველი პროკურატურის მხრიდან რომ მოითხოვონ რაიმე ტიპის აღკვეთი ღონისძიება არ არსებობს თუმცა ისევე მეორებ ყველას კარგად ესმის რომ ამ შემთხვევაში თავარი არის არა სამართლებრივი საფუძველი არამედ ამ პროცესის პოლიტიკური ამოცანა ამიტომ ნამდვილად არ გამოურიცხავ რომ პოლიტიკური მიზნიდან გამომდინარე პროკურატურამ არ მიაქციოს ყურადღება სამართლებრივ საფუძველს და მაინც მოითხოვოს რაიმე ტიპის აკვეთი ღონისძიება მერის წინააღმდეგ თუმცა იმედი მაქვს რომ სასამართლო ამ საქმეს განიხილავს ობიექტურად. Ჯერჯერობით უცნობია როდის გაიმართება სასამართლო პროცესი და რა შუამდგომლობით შევა პროკურატურა სასამართლოში. Vesaubre procurors, mangan mi-a scăzut rău, gergere, vitarmi, umartia, ca să amarcă tot acolo, ce gonizie, bismo tronit, trai mi-a scăzut mo tronit, dar și să vami se dorde să ți simi, umartia, mi-a scăzut ce e nautilul, ca o gebine. Am drum de ucnobia, rasmoit hos, acvetis gonizie, bat procuratura, tbilisis meris mimart, tumca cnobiliarom, gigi ugulava, sakmes, tbilisis sakalako, sa samartlogani hilaus. Tavarma procuraturam dres specialuri ganshade bagavcela, sadas ganmarte bulia, rom gigi ugulava sakme, tbilisis ganuitarevis pondis sakmis gan gamoiko. Meri istanam shromelta sakmis gan ganshovebit, finansuri policiis natsulat ugulava sakmes procuratura gamoizieps. Sakmis srulat procuraturistis gadacema sitkoven meriis magalchinosnebis advokatebi. David Alavidis, Alexi Tabukashvilisa da David Avalianis advokatebis ganmartebit, mat igive motivatsia akt, ras tbilisis mers da gigi ugulava მსგავსად საქმეს ფინანსური პოლიცია არ უნდა განიხილავდეს. Ჩვენ ვითხოვთ, რომ არა მარტო გიგი უგულავას ეპიზოდში აღნიშნული სიცხლის სამართლის საქმე იქნეს გადმოცემული საქართველოს მთავარი პროკურატურის საგამოძიებო ნაწილისადმი, არამედ მთლიანად აღნიშნული სიცხლის სამართლის საქმე, როგორც გიგი უგულავას ეპიზოდში, ასევე მერის ყოფილი მაღალჩინოსნების დავით ავალიანის, დავით ალავიძის, ალექსი თაბუაშვილის ეპიზოდში გადმოეცეს შემდგომი გამოძიების ჩატარების მიზნით საქართველოს მთავარი პროკურატურის საგამოძიებო ნაწილს. Ჩვენ არაერთი შემდგომობით მიმართეთ აღნიშნული თაობაზე, როგორც სასამართლოს, ასევე პროკურატურას, მაგრამ დღემდე არანაირი რეაგირება არ ჰქონდა ფაქტს. აღნიშნული თაობაზე ხვალ 12 საათზე კვლავ ჩვენ მიმართავთ შემდგომობით საქართველოს მთავარ პროკურატურას და მოვითხოვთ, რომ აღნიშნული სისხლის სამართლის საქმე მთლიანად გადაეცეს შემდგომი გამოძიების ჩასატარებლად საქართველოს მთავარ პროკურატურის საგამოძიებო ნაწილს.
Tbilisi's meris da Sakrebulos 22 tanamshromeli pinas da saministro sagamodziebo samsakhurma 27 ivnis daakava. Imave dges sakartveloshi vizitit imqopeboda NATO's generaluri mdivani Anders Fogh Rasmussen-i. Politikuri shepasebebis shemdeg ramdenime saatshi qvela dakavebuli gaatavisuples. Gvian ghamit ki ramdenime tanamshromeli khelakhla daakaves. Mashin finansur politsias amjamindeli mtavari prokurori Otar Partskhaladze khemzvanelobda. Soret mis gaprokurorebas ukavshireben Tbilisi's meristvis ახალი ბრალის აღენებას გიგი უგულავას და მერიის სხვა მაღალჩინოსნებს სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით თბილისის რეაბილიტაციის პროექტისთვის გამოყოფილი 48 მილიონ ლარზე მეტის მითვისება ბრალდებათ. თბილისის მერი წაყენებულ ბრალდებას პოლიტიკურ დევნად აფასებს. Ertiani naționaluri moțraubis წევრები Gheorghe Hviniashvili და Kaha Buțhrikidze prokuraturaში დაკითხვაზე ამ დრომდე იმყოფებიან. Როგორც Hviniashvilma შესვენებისას გაკეთებულ კომენტარში განაცხადა, გამოძიებას მასთან შეკითხვები Sandro Girgvlianis საქმესთან დაკავშირებით აქვს. Კერძოდ მისი თბილისის პროკურორის თანამდებობაზე მუშაობის პერიოდზე. Ეს არის პოლიტიკური შოუს ნაწილი. Ik ar არის არც ერთი კითხვა ისეთი რომელ კითხვაზეც თვითონ საქმეში არ არის პასუხი გაცემული. Მე თბილისის პროკურორი ვიყავი და ჩემი ორგანო იძიებდა ამ საქმეს. Მე უწევდი ზედამხედველობას. Შეკითხვები არის ძალიან სტანდარტული, ისეთ შეკითხვები რაზეც პასუხები გაცემულია თვითონ სისხლის სამართლის საქმეში არსებობს. Სხვა რაიმე კონკრეტული კითხვები ჩვენ დღეს არ მოგვისმენი, აქ იყო ძალიან ზოგადი პროცედურული კითხვები. Რეალურად საქმეში არ არსებობს არაფერი მტკიცებულებები, რომ ვინიაშვილს რაიმე სახით ბრალი წარუდგინონ, ეს გახლავთ ერთ ჩვეულებრივი სტანდარტული დაკითხვა მოწმის სახით. Ასეთის არსებობა ამ ეტაპზე არ გამოკვეთილა, მაგრამ პროცედურულად რომ არსებობდეს, დაუშვათ რაღაც თეორია, უნებრივია ვერ შეძლებდნენ, იმიტომ რომ ას აქვს შესაბამისი იმუნიტეტი. Მთავარ პროკურატურაში მოწმის სახით კითხავენ კახა ბუცხრიკიძესაც. Ის პროკურატურაში 4 საათზე იყო დაბარებული და უწყებაში ნაციონალური მოძრაობის წევრებთან ერთად მივიდა. გამოძიებას მასთანაც კითხვები, მისი სასჯელ აღსრულების დეპარტამენტში მუშაობის პერიოდთან დაკავშირებით აქვს. Საზოგადოების დიდი ინტერესები და გამომდინარე მე არ ვსარგებლობ ჩემი იმუნიტეტით და ვარ მზად უპასუხო პროკურატურის ნებისმიერ შეკითხვას. Გარჩეს რომ გამოვალ შემდეგ საქმესთან დაკავშირებით აქვს შეკითხვა. ჩემი საჯარო ასულების დაცნობლებაში მუშაობის პერიოდში. Პარლამენტის ორივე წევრს იცავს შესაბამისი იმუნიტეტი და მათ შეეძლოთ არ გამოცხადებულიყვნენ და არ ეპასუხოთ პროკურატურის შეკითხვებზე, მაგრამ მათ გადაწყვეტეს და ეს არის ჩვენი პარტიის გადაწყვეტილებაც, რომ თემა არის იმდენად სენსიტიური, რომ ყველა კითხვაზე უნდა იყოს პასუხი გაცემული. Რაც შეეხება იმას, რაც ხდება უკანასკნელი დღეების განმავლობაში, ამის სახელდება სხვანაირად თუ არა პოლიტიკური დევნის ახალი ტალღა ოპოზიციის წინააღმდეგ უბრალოდ არის შეუძლებელი. Ამ ხელისუფლების მიზანი არის არა ქვეყანაში პრობლემების მოგვარება, არა ეკონომიკური სტაგნაციის შეჩერება, არამედ მათი მიზანია პოლიტიკური ოპონენტების შეზღუდვა, მათი საქმიანობის შეფერხება, იმიტომ რომ ეს ოპოზიცია არის საქმიანი, ეს ოპოზიცია არის კრიტიკული, ეს ოპოზიცია მიუთითებს იმ ძალიან სერიოზულ პრობლემებს და ჩავარდნებზე, რაც ხელისუფლებას აქვს და რაც ქვეყანაზე აისახება. ეს თავისთავად ზიანს არ მიაყენებს ოპოზიციას პირიქით, ეს ჩვენ გვაძლიერებს, მაგრამ ეს ზიანს მიაყენებს ქვეყნის პრესტიჟს საერთაშორისო მასშტაბით. Vladimir Putinma Mikhail Khodorkovskis sheiqala. Shesabamis bzanebas Rusetis prezidentma kheli dges moatsera da khelmoceris momentidan is tsalashi shevida. Zhjavrdebulma Karelis regionshi mdebare kolonia ukvedatova. Kompaniya Yukosis mplobeli Mikhail Khodorkovskis 2003 tsels daakaves. Sasamartlo mas taglitobistvis khonebis mitvisebasa da gadasakhadebis damaluistvis 8 tslit tavisuflebis akveta sheupharda. 2010 tsels Khodorkovskis da misi partneri Lebedevi meoret gaasamartles da svis ikonebis mitvisebistvis 14 tseli miusajes. Khodorkovskis sakmem dasavletis mkhridan kritikuli shepasebebi daimsakhura. Khodorkovskis Putinis piradi patimarits uzodes. Საერთაშორისო ამნისტიის მიერ სინდისის პატიმრად აღიარებული კომპანია Yukosis მფლობელის მიხაილ ხოდორკოვსკის შეწყალების შესახებ რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებას მსოფლიო ლიდერები მიესალმებიან. Ხშირად ვაყენებდი ამ საკითხს და ვფიქრობდი, რომ ხოდორკოვსკი უნდა გათავისუფლებულიყო. ამგვარად მოხარული ვარ, რომ ახლა ეს საქმე გადაწყდება. ნათელია, რომ ჯერ კიდევ იქნება საკითხები, რომლებზეც განსხვავებული შეხედულება გვექნება. ხოდორკოვსკის შეწყალება კარგი ახალი ამბავია. ვიმედოვნებ, რომ შეწყალების შემდეგ მისი გათავისუფლება მალე მოხდება. მეორე კარგი ახალი ამბავია ასევე ის, რომ დუმამ გადაწყვიტა გაათავისუფლოს პოლიტიკური პატიმრების ნაწილი, რომლებიც დემონსტრაციებში მონაწილეობდნენ. ასევე ფუსი რაიოტის წევრები, ეს კარგი ნიშანია.
Compania Yukosis mplobeli shetsqalebas gamoexmaura aseve Saprangetis sagareo sakmeta ministri Loren Pabiusis ganzxadebit is zalian bednieria imit rom Khodorkovskis sasjeli dasasruls uakhlovdeba. Compania Yukosis qopili advokati ki atskhadebs rom Putinis gadazqvetileba shesazloa Sochis zamtris olimpiadas ukavshirdebodes. Ise da emtkhvaro mes qvelaperi olimpiadis daqebamde xteba da albat aman tavisi roli itamasha radgan bevri msoplio lideri uars ambobs chvens kveqanashi chamoslaze da Putinis esnabiji situatsias shearbileps. Rusetis saokupatsio politika gaaprotestes dges tavisupali zonis tsevrebma sastumro vere palastan sadas konferentsiaze rusettan diplomatiuri urtiertobis agdgenis sagitkhebze mschelobnen. Acțiis monatzileepsa da samartal damtsvelebs shuris dapirispirebas sakartvelos shinagan sakmeta saministros mier tavisupali zonis 4 tsevris dakaveba moqva. Saministros ganzxadebit David Gogoxias, Beso Kalandadzes, Parnaos Chkaduasa da Salome Makharashvilis bralat politsiistvis daumorchileblobe edebat. Შემოვიდა შეტყობინება ვერე პალასის ხელმძღვანელობისგან, რომ არიან მომიტინგები, რომლებიც ახდენენ სასტუმროს ბლოკირებას, არ უშვებენ შიგნით ხალხს. Ჩვენ მივედით ადგილზე, ვთხოვეთ ახალგაზრდებს, რომ გადაწეულიყვნენ და მიეცათ ხალხისთვის საშუალება, რომ შესულიყვნენ, მათგან მივიღეთ კატეგორიული უარი, გაგვიწიეს წინააღმდეგობა. Da, izulebuli gahtit, otri piri, da, gokave bine, akedan sami, mama ca si erti kalbatoni. Ce n-am asveti na unde gebit? Da, n-am dilat arda ușor, tamas, radgan, este oia perihdeba, imponzero, desat sakartvelos teritoria ocupere bulia, ruseti pilda pe lagzele, sau si imperialistul politica, sakartveloze, da, unda, rodzala dobre exit, am gori șehodrebis, am gori mugalate obre, șehodrebis, da, kaushi rebis, metodit, da, am hos, is kirebule bebi, da, etc. da, samu da, da, lagmus, is arcevani, rad, kartul mahatma, ucai, etc. da, keta, europisa, da, dasavul integrației să se asigure. Helis bici, habazis, helis bicebi, meisin metodebian, gamundinari kitaroarian, sularats, hutlarze, hutlarze, gaqedulebi. Ერევნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა დღეს საზოგადოებრივი აზრის კვლევის პოლიტიკური ნაწილის შედეგები გამოაქვეყნა. Კვლევის თანახმად, მინისტრების საქმიანობის შეფასების რეიტინგში ირაკლი ღარიბაშვილი, ირაკლი ალასანია და თეა წულუკიანი ლიდერობენ. Ირაკლი ღარიბაშვილის საქმიანობას ძალიან კარგად აფასებს 13%, ხოლო კარგად 41%. Ირაკლი ალასანიას საქმიანობას ძალიან კარგად 9%, კარგად 42%. Თეა წულუკიანის საქმიანობას ძალიან კარგად აფასებს 8%, ხოლო კარგად 38%. NDA-ის კვლევის მიხედვით კითხვაზე მოგწონთ თუ არა, გამოკითხულთა 94% აცხადებს, რომ მოსწონს საქართველოს კათალიკოს პატრიარქი ილია მეორე. 74%-ს კი ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი მოსწონს. თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია გამოკითხულთა 72%-ს მოსწონს. პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი 72%-ს. საპარლამენტო უმცირესობის წევრებიდან ყველაზე მაღალი რეიტინგი დავით ბაქრაძეს აქვს, რომელიც გამოკითხულთა 48%-ს მოსწონს. NDA-ის კვლევის თანახმად, ინსტიტუციების საქმიანობის შეფასების რეიტინგში საქართველოს ჯარი, პოლიცია და კოალიცია ქართული ოცნება ლიდერობენ. Კითხვაზე როგორ შეაფასებდით მათ საქმიანობას, გამოკითხულთა 16% ჯარის საქმიანობას ძალიან კარგად აფასებს, პოლიციისას 13%, ხოლო კოალიცია ქართული ოცნების საქმიანობას 14%. Კითხვაზე რომელი პარტია დგას თქვენს შეხედულებებთან ყველაზე ახლოს, გამოკითხულთა 71% კოალიცია ქართულ ოცნებას ასახელებს, 9% ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, 14 კი არც ერთს. Გამოკითხულთა უმრავლესობის აზრით, ქვეყანაში ძლიერი ოპოზიციური პარტიის არსებობა მნიშვნელოვანია. 52%-ის აზრით კი ყველაზე ძლიერი ოპოზიციური პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობაა. Საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ქართული ოცნება რჩება ყველაზე ძლიერ პოლიტიკურ პარტიად. გამოკითხულთა 71% მიიჩნევს, რომ კოალიცია ქართული ოცნება დგას მათ შეხედულებებთან ყველაზე ახლოს. Რაც შეეხება ირაკლი ალასანიას, გიორგი მარგველაშვილს, ირაკლი ღარიბაშვილსა და დავით უსუფაშვილს, ისინი წარმოადგენენ კოალიციის ყველაზე პოპულარულ ლიდერებს. დავით ბაქრაძე კი კვლავ რჩება ყველაზე პოპულარულ ოპოზიციურ ლიდერად. Რაც შეეხება ახალსახეებს რეიტინგებში, ეს ადამიანები არიან ძირითადად მინისტრთა კაბინეტის წევრები და ზოგიერთმა მათგანმა უკვე სხვა პოსტი დაიკავა, მაგალითად ირაკლი ღარიბაშვილმა, რომელიც პრემიერის პოსტზე გადავიდა.
Saparlamento umravlesobis tsevrebis shepasebit archevnebis shemdeg koalitsiis magali reitingi mtavrobis mier gatarebuli reformebis damsakhureba. Așcara Chansrom, Sakartvelos, Mosakhleobis, Umravlesoba, Endoba, Koalitsia, Kartul Lotsdebas, Jera, Misi Dapirebebis, da Jera, Im Zalis, Romelis, Zatarirov, Pekanas Gaudzges, Sori Mimartulevit, Moconebat, Sakitan Dakavshirovit, Patriarchi, Isevari, Pirueli, Lideri, Am Mukulevši Meriar, Zivanishvili, Randuina Tachemtis Nobilia, Dara Čeheba, Tavat, Sakmianobas, Garibashvili, Sakmianoba, Beuratoproda, Debitetari, Šepasebul. Eurovnul Democratiul Institutis mier gamokvernebuli kolevis tanakhmat, ertiani naționaluri mozdraoba qvelaze reitinguli opozitsiuri partia. Saparlamento umtsiresobis tsevrebi kolevis shedegebs dadebitat apaseben da mis sandoobashi ejvi areparebat. Chven naționalul mozdraobas gvirteba politikuri represiebis kvesh moghatseoba, magram chven vinarchunebt chveni amrchebis mkhardaceras. Da, samțuharul, am coordonat acest telesupleba, intipis, politicul, samartlebriv, șetstome psușweps, da, zoșem tvașe, da, nașa usac, romesat, zalian, cudize gaulena i kneba, am coordonat acest telesupleba. NDA-i sculevi, ședege, bișia pases, arasa parlamento opoziției, ceurebmat. Zalian, magone, vzurietas. Otri hutițele scolebi, soroța Helisculeba, sconda, mașinați, zalean magali colebi, da, mașinți sudii smohtaru, am colebi zgamo, mașina Helisculeba, kadala, egreto de bulici, teli, hazebi, dau și au ardat mașina, zalean beuri și stoma dau și. Armina dau igero, ruies rating, ebi, da, scolebi, am colebi și de gebi, gahteba, am Helisculeba, stui sa, stau și au ardni sababi, mai intereseps, cartul jos nebis aromat gelebis, imț aromat gelebis, comentarii, am colebi zerum lebis, tau izrozen, Luis Navaros Lanzgauda, NDA is Lanzgauda, da, am văzut ro, esaris, participierebuli colegi, tu participierebulia, echla aristoarez colegi, martla, ceșmarit. Schrătalis gan mălubași, Helisuplebași, opi politicuri organizația, romelsat, pirda pirk konda, aset cuat, gaigivebuli, parteuli structura, da, sahemcipo structura, bisnacilebi, sakutar, ceiahtan, logicuri caris, miuhedavat, carumate blubisa, meutkodi krahisa, romelis manganica, da, voloric, lizgan mălubași, rom i hos, polaze uproreitu. Gulitu, cu alăzeu prudzilieri opozițiuri partei Pșoris. Coacanas, caos, ara arceului prezidenti, ara med Sakartvelos miliardeli directori smieri tanișnuli dzinara arseba, romelisas gahuidzeben, cu irași ertheldă, cu alăzeu gaugebar, canțhadevebs, gahaketevs, da, amizgamu tu mostron, tis halks, mașinul verhofile, ce insacme carga. Am două ambovi, ro, are seriezuli gamokulebi, arșeileva, mas seriezul, ce uhedot, da seriezul, gamșadve. Cargi, când vă ies aici, nu te voi lua, ha, să gai toba, ha, chimit, ca să tobi da, să ne haubă mai în țara perioadă. India i sculeva și cartul i-o sneba, rogoț, opozițiuri partia, Helisupleba și Moslui Șemdek, Idevert Helmohta. Camuk i tulta, ori procenti, ori atas, samedic, lis noiembrie și cartul i-o sneba, skvelazet zlier opozițiuri zala ta sa helips. Septembrie și chi martfel coaliția, opozițiuri zalat, huti procenti miicineuta. NDA im Saveli Samushaoebi, Tsamet 27 noiembrie chaatara da 3915 adamiani gamokitkha. Kuleva mteli Sakartvelos mashtabit, Kavkasiis kulevitii resursebis centrma chaatara. Tbilisis sakalako sasamartlom sazogadoebrivi mauzqeblis generaluri direktoris tanamdebobaze Gheorghi Baratashvili aghadgina. Baratashvilis mauzqeblis sameurveo sabchom undobloba orjer gamouchada da sasamartlom mas orivejer aghudgina upleba mosileba. Îmi gare mai obișnuit, rătăci în cauză, că dacă acum îmi spăsă lepșii, rătăci moștă, rugurți cu acest acte de mire bolu velodi, atunci unde îmi doro, absolutor că nu niere că dacă te lepă cam obișnuit, nu am să velodi. Să se mărcăm trez, pildă pildă cuais, rătăci am obișnuit ce, rom, bordis, aromat genlis, mier, mindobilobis, sapuzualizh, mis mitsema. Araris, storida, canonieric mede. Pasave, is argumente, romul sa ce nu-i cane, de ce nu-i argumente, atrom. Rotsah, mohteba, samsahur și agdgena, exitvis camul, bași, arșe, izleba, helme, oret, tasmuliho, misi sunt dublu, biscamul, schadebi, sakethi. Same urveu sapčos hemzvaneli atskhadebs rom garkveul juridiul kazustan aqt sakme, radgan sasamartlom same urveu sapčo mkharet araghiara. Emzar Goguadzem shesazloa sasamartlos es gadaqvetileba gaasachivros.
Personalul s-a gătit că pentru sararis imediat mișnoluani ramdenadat ubralt samomavlot picrot jadusnur tresi ar ahmocindes mzgavsi procesi imitorom sami urgo sabjaroce gata visuplebs mere oveltvis tugim hare ichneba mautzgebeli da ara sami urgo sabjo mașin managementis tsaromat genelma oveltvis sheizlebat kvasrom at pretenzia ar gaachniat ai problema sat vkhedavt mevar პირველი მოადგილე და მე ვარ თამას ხემალაძე. Მე ბევრ რამეს გავაკეთებ ჩემი საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის და ბევრი რამეს გამიკეთები. ახლა ამოვნებით გავაგზელებ აი ამ პოზიციებზე პირველი მოადგილის პოზიციის მუშაობას, მაგრამ შეიძლება ესეც კი უთხრა, რომ ესე იგი მე არ მიყვარს მანდამაინდ დიდი თანამდებობები. Მან ყველაფერი იცოდა ჩემს სახე, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ღიად ლაპარაკობ ყოველთვის, მე მას ღიად უჭერდი მხარს. Იყო რაღაცა გაუგებრობები და მაშინაც კი მე ვიყავი ამ პოზიციაზე, რომელსაც ახლა ვამჟღავნებ. Baratashvili საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის მოვალეობის შესრულებას სავარაუდოდ ხვალიდან შეუდგება. Telekompania Rustavi Oris jurnalisti David Kakulia Ucrainaში არ შეუშვეს. Აეროპორტში მას სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლებმა განუმარტეს, რომ ის ეგრეთ წოდებულ შავ სიაშია შეყვანილი და ქვეყანაში შესვლის უფლება ერთი წლის განმავლობაში არ აქვს. Აეროპორტში ადგილზე ვითარების გასარკვევად იმყოფებოდა საქართველოს კონსული. კონსტანტინე საბიაშვილის თქმით, ის შეეცადა მიზეზები მესაზღვრეებისგან გაერკვია, თუმცა ისინი ამ საკითხზე პასუხისგებლები არ აღმოჩნდნენ. Polis aeroportului, șeful de șase bani, samsahul, aromat genes, asa vesa obret, pirat vesa obret, David Kakulias, gair cu arom, misi arșem ușor bismizezi, ucraini, șase bani, samsahul, bismizezi, mirebul, gata, scoteleba, am etap de utnobia, romeli samsahul, sienci, teoretic, mirebuli, dar ce e heba, mi stau hlepis, operator, si ghișem ușor buli, ați armă, stau iz propriul sakmianobas, gata, scoteleba și agniș nu li arom. Misi arșemușobis mizezi aris upleva mosuli organos mier miregebuli gadaçqvetileba. Tu romeli organos mier gadaçqvetileba sheleba ce vivaraud sheleba iqos shinaga sakmede samistro sheleba iqos ushrobis samsakhuri sheleba iqos migratsiis samsakhuri. Ეგრეთ წოდებული შავი სიის არსებობის შესახებ ინფორმაცია დაახლოებით ორი კვირის წინ მართველი პარტიის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა გაახმოვანა. ამ სიაში 30-მდე ადამიანია შესული, მათ შორის 15-მდე ქართველია. შავ სიაში შესულ ქართველებს შორის არიან ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, ნაციონალური მოძრაობის წევრები და რუსთავი ორის ჟურნალისტი და ოპერატორი. კიევში ყოფნისას პრობლემა შეექმნა ტაბულას გადამღებ ჯგუფსაც. დიმიტრი ავალიანს უშიშროების და საიმიგრაციო სამსახურებმა 10 დეკემბერს სიტუიერი გაფრთხილება მისცეს და უთხრეს, რომ ქვეყანა 24 საათის განმავლობაში უნდა დაეტოვებინა. Კიევში მაიდანის მახლობლად ისევ სპეცრაზმელები გამოჩნდნენ. Მათ ევროპის მოედანსა და მაიდანს შორის ქუჩა გადაკეტეს და მოქალაქეებს აქციაზე აღარ უშვებენ. უკრაინული წყაროების ინფორმაციით, უსაფრთხოების ზომების გაძლიერება კიევის ცენტრში პრეზიდენტ იანუკოვიჩის კორტეჟის გადაადგილებას უკავშირდება, რომელიც სამ ყოფილ პრეზიდენტთან ერთად სამადლობელო წირვას დაესწრო. Ევროკავშირი უარს არ ამბობს უკრაინასთან ასოცირების შეთანხმების გაფორმებაზე. Როგორც დღეს ევროკავშირის სამიტის დასრულების შემდეგ, ევროკავშირის პრეზიდენტმა ჰერმან ვან რომპეიმ განაცხადა, უკრაინის ევროინტეგრაცია შეუქცევადია. Ევროკავშირის სახელით მსურს განვაცხადო, რომ შეთანხმება ასოცირებისა და თავისუფალი ვაჭრობის შესახებ უკრაინასთან კვლავ დღის წეს რიგშია და ჩვენ მზად ვართ მას ხელი მოვაწეროთ, როგორც კი ქვეყანა ამისთვის მზად იქნება. Დღეს ევროკავშირის ლიდერები სამიტზე შეიკრიბნენ, სადაც სხვა საკითხებთან ერთად უკრაინის თემასაც განიხილავენ. Სახელმწიფოთა მეთაურები აცხადებენ, რომ უკრაინის ევროპული მისწრაფება ვაჭრობის საგანი არ არის და რუსეთთან გაფორმებული შეთანხმებების მიუხედავად ევროპის კარი უკრაინისთვის ღიაა. Europa ghia, ucraineli khalkhis tvis da ara autsilebeli, iqos ghia am kveqnis mtavrobis tvis. Es gzavnilia. Ucraina Rusetis ახალი შეთანხმებები გერმანიის საგარეო უწყების ხელმძღვანელმაც პოლონელ კოლეგასთან შეხვედრის შემდეგ შეაფასა. Ჩვენ ორივეს მიგვაჩნია, რომ უკრაინასა და რუსეთს შორის ხელმოწერილი შეთანხმებები ადამიანების ცხოვრებას ვერ გაუმჯობესებს. მას შეუძლია დეფოლტი გადაავადოს, მაგრამ ის, რომ უკრაინა უარს ამბობს საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შეთანხმებაზე, იმის ნიშანია, რომ იანუკოვიჩი უარს ამბობს ქვეყნის რეფორმირებაზე. Ეს კი უკრაინისთვის კარგი გამოსავალი არ არის.
Ucrainis umaglis marada miigo opoziciis mier shemushavebuli kanoni, romlis tanakhmat saprotesto aktsiebis dros dagavebuli pirebi sisxlis samartlebrivi pasuxisgeblobisgan tavisuptebian. Opoziciis liderebma maidanze mkhardamcherebis tsinashe gamosvisas ganatskhades rom es mat mier miqtseuli pirveli gamarjvebaa. Ჩვენ მივაღწიეთ იმას, რომ მაიდანის პირველი მოთხოვნა შესრულებულია. მართალია ჯერჯერობით ქაღალდზე, მაგრამ მის რეალურად შესრულებასაც მივაღწევთ. ეს არის მოთხოვნა ევრომაიდანის აქტივისტების წინააღმდეგ რეპრესიების შეწყვეტის შესახებ. დღევანდელმა დღესასწაულმა თავისუფლება მოუტანა ათასობით აქტივისტს, რომლებსაც დევნიდნენ კრიმინალური ხელისუფლების წარმომადგენლები. ზოგიერთი მათგანი არ წამდგარა სასამართლოს წინაშე და პრობაციას გადაეცა. Vitali Klitschko მხარდამჭერებს მოუწოდა მაიდანი არ დატოვონ და ყველა მოთხოვნის შესრულებამდე აქცია გააგრძელონ. ნიკოლოზობის დღესასწაულის აღსანიშნავად დემონსტრანტებმა ცაში ანთებული ფრანები გაუშვეს. Ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რათა დავამტკიცოთ, რომ არაფრით ვართ ნაკლები პოლონელებზე, ჩეხებზე, სლოვაკებზე, რომლებიც დღეს ერთიანი ევროპის ნაწილი არიან. Ჩვენ ამის დამტკიცებას შევძლებთ. Ucrainași vitareba Republikelma senatorma John McCainma kidev ertkhel sheaphasa. Chemi shtabeshtilebit prezidenti Yanukovychi an vergznobs an aradardebs rom kuchashi milioni sheizleba 2 milioni adamiani ikribeba mshvidobiani protestis gamosakhatat. Chemze aman tsarmoudgeneli shtabeshtileba moaghdina. Aseti ram tskhovrebashi ar minakhavs, magra memgonia rom prezidenti gznobs rom evrokavshirze sabolo uari protestis katalizatori gakhteboda. Igive efekti ekneboda sabajo kavshirshi gaqevrianebas. Amitom is okros shualedis mozebnas tsdilobs. Ukrainelebistvis ევროკავშირის წევრობა უფრო ტექნიკური საკითხია. Უბრალოდ ეს გულისხმობს ცხოვრებას ევროპული და არა რუსული სტანდარტებით. Ეს არის პროტესტი კორუფციის წინააღმდეგ, რომელიც დღეს ქვეყნის უდიდესი პრობლემაა. John McCaini, Vladimir Putinsa და Viktor Yanukovych შორის მიღწეულ შეთანხმებას და რუსეთის პოლიტიკასაც შეეხო. Მან დასავლეთს უკრაინის მხარდაჭერის გაძლიერებისკენ მოუწოდა. Sigije იქნება დავიჯეროთ, Putini დანებდა და Ucrainas დასავლეთში უბრძოლველად გაუშვებს. Unda gavigot rom sakme gvaqs adamiantan, romelis mezobel kveqnebshi gavlenis aghdgenas tsdilobs. Kitkhet latvielebs, estonelebs, moldovelebs, kartvelebs, nebismier kveqanas mat periferiaze. Isini itqvian rom Putinis mkhridan mudmiv zetsolas ganitsdian. Ar vitsi ra mokhteba Ukrainashi aris garkveuli problemebi, ganzakutrebit aghmosavletshi. Putins am kveqanashi didi areulobis gamoqveva sheuzlia. Sauketesu sashualeba amis წინაამდე კი დასავლეთის მხრიდან მკაფიო მხარდაჭერაა. Იქნება ეს სავალუტო ფონდის კრედიტი თუ ღია კარი ევროპაში.